საქართველოს საპატრიარქოს წმინდა იოაკიმე და ანას სახელობის სამედიცინო ცენტრმა უფასო პროფილაქტიკური გამოკვლევები მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში ჩაატარა. საქველმოქმედო აქციის მონაწილეებს საშუალება მიეცათ კონსულტაციები კარდიოლოგთან, ალერგოლოგთან, ენდოკრინოლოგთან, ქირურგთან, თერაპევტსა და ნევროლოგთან გაიარათ და საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობა გამოეკვლიათ. აქციის ორგანიზატორების განცხადებით, აღნიშნული სახის ღონისძიებები ერთჯერადი არ იქნება და უფასო სამედიცინო მომსახურება მსურველები მომავალში აქტიურად მიიღებენ. იყო მოთხოვნილება რასაკვირველია, რომ ყოფილიყო მიანგი გინეკოლოგიც, მაგრამ ამის საშუალება ჩვენ აღარ მოგვეცა, თუმცა თვითონ ცენტრმა გამოგვიწოდა ხელი და ჩვენ შევძლებთ მათთან მისვლას და უკვე იქ უსასყიდლოდ მოგვემსახურებთ. ჩვენ უკვე ერთ წელიწადში გასვლით 20-ზე მეტი რაიონი აქვს საქართველოსია ესე მოვლილი უფასო უსასყიდლო ამბულატორიული გასიმჯვები და ახლა თბილისშიც დავიწყეთ 8 მარტს გავაკეთეთ ქალბატონებისას ღია გარიძღი ქონდა ჩვენს წმინდა იოაკიმეს და ანას სახელობის კლინიკაში და სასახლის ხელმძღვანელობის დირექტორატის თხოვნით ჩვენ დღეს აქ მოვედით, თუმცა ესაც ცოტა ისეთ ზოგად ხასიათს ატარებს და მე ვთხოვე უთხარი კიდევაც სასახლის ხელმძღვანელობას, რომ თუ დაჭირდება თქვა უფრო სერიოზული გასიმჯვევა, გინეკოლოგიური გასიმჯვევა, ულტრაბგერითი გამოკვლევები ჩვენ მზადავართ ჩვენ კლინიკაში მივიღოთ.